კეთილებს სწავლა გამარჯობა. ვაიმე როგორ ამაში ჭამე ეხა შენ საჭმელი, მე მშია. 4:15 წუთია და საჭმელი არ მიჭამია ჯერ და მე მგონი უკვე აღარც მინდა. ეხა დავლიე ერთი. ვაი. აი ეს ბოთლი წყალი, ბევრი არაფერია, ეს არის ალბათ ორი ჭიქა, პატარა ჭიქა წყალი. რა გინდა ცხელი, ჭურჭელი დამხდა. აი ეს გასარეცხი, ბარბარეს რო არ იყო სახლში. ეხლა კვერცხს შევჭამ, მოხაშულ კვერცხს, მე ხო დიეტაზე ვარ. არა, ვიცი, პატარა კაცები არის, ნახეთ, აი, როგორი პატარა კაცები არის. აი. ანუ არ არის დიდი, ეს აი იაპონკას დადებული კვერცხი. ამას შევჭამ ერთ ცალს. ერთ ცალ ჯამს. ხო და ნახეთ როგორი ცივი წყალია, იორთქლებს. ხო და მერე განახებთ რა ვიშოპინგე და რა რამე და რა თემები და რაღაცა. ესე იგი აქ აბა εν რაოდენობის საქმე. ჭურჭელი მაქვს ცოტა დასარეცხი, აქ პივის ძველებური ბაკლებია. გუშინ ბიჭებმა დალიეს და დილას ვერ მოვასწარი. ხო და ამაზე ლაშამ ითხრა, რომ რომელიმე თუ გატყდება, ჩემოდან ჩალაგებული მქონდესო. და ამიტომ სულ მზად მაქვს მე მაინც. ეს ამოსალაგებელია, ეს დასარეცხი და ეს გასაფენი. და მოკლედ კიდე რაღაცა თემები. ამიტომ შავი პური როგორ მიყვარს? თან მე ხო დიეტაზე ვარ. ერთ ცალს შევჭამ. ნაჭერს. ან ცალს მთლიანად. ხო არა, საჭმლის უჭმელობა მე არ შემიძლია. ხო და თან ისეთი წასაწმელი ვიყიდე, რომ ამ ტანზეც მშვენივრად მაგ. ხო, ხუმრობა იქით იყოს და მოდი ახლა გადმოვიღებ, შევჭამ და მერე ავიდეთ მაღლა. ვნახოთ რა ვიყიდეთ და საერთოდ თუ რა ვიცი. ეხლა იქ კი გავისინჯე მე და რაღაცა, მაგრამ ეს არის. სად აქ რო ნახავ რა? იქ თან ჩქარობ. აი მე რა მივქარე დღეს რო წაველი. არა, კაი გოგოა რო წაველი, უბრალოდ დილით მეზარებოდა ეგ ამბავი, რომ მივედი და იქ სიტუაცია ვნახე, მაგრამ ეხლა მიხარია რომ უკვე ვიყავი. არ ვიცი რატომ თხოვს ორგანიზმი წყალს. მგონი ორი თვე არ დამლევია. მოკლედ ეხლა შევჭამ და მოვალ. გადავიწკიპოთ ქოჩორი. გაზიღა დამრჩა გასახეთი რა და აღარ მინდა იყოს. ყავა მოვადუღე, იმიტომ რომ რო დავდივარ ვატყობ, რომ წუხანდელი გმირობა 4 საათამდე ყოფნის ილევა და კვდება. ხო და ეს ვერაფერს ვერ მიშველის მე, შანსი არ არის. თან დღეს სამი საროჭკა მაქვს კიდე დასახატი. ოღონდ ყველა ვარიანტში რო დღეს უნდა დავხატო ეგეთი საროჭკები და ეს ვერ მიშველის. თუ ცოტა არ წაუძინე, ნაჭმები არიან გოგოები, ბიჭები გასულები და მოკლედ სიწყნარეა სახლში და ცოტა ხანი წაუძინებ. ოღონდ მანამდე მინდა რომ ესე იგი მოვდივარ და გზა და გზა ვღვრი. მანამდე მინდა რომ მარინაზე გითხრათ შოპზე. ბარბარე, ნინო, ამისი დამიდე რა ის დავდო იქ. ესე იგი მოდუდღნე და ტელეფონიც ჯდება. ტელეფონის სატენი აქა მაქვს. აი იქ დაგსვავთ თქვენ და რა კარგად ავდე გენაცვალე. აჰა, არა მაქვს თუ რა სამფეხა ქვეყანა. ესე იგი ერთიანად გავუშვი დღეს ეხა 4 საროჭკა. ასე დაგსვავთ. ასე შევაერთებ. აჰა. და ვართ ბედნიერად. ხო ვართ? კი. იმიტომ რომ კვდებოდა ტელეფონი დაჯდა. მოიცადე, ჯიბეში მინდა სალფეტი და თვალები გაქვთ გასაწმენდი მე მგონი. აჰა, ხო ვიცოდი. ერთ სიტყვით ესე მოვალ. არ ვიცი რამდენად კარგად დაგვდები ანბოქსინგი თუ როგორ უნდა ვთქვათ, ძალიან ბევრი გ ვთქვი.. ნანუშკი, შენზე უარესად დავჯექ შენ რო ჯდები ხოლმე. აი, იქ სადღაცას. კაი, ხო. რო ავდგები, ხო, დაგანახებთ. ესე იგი. ვაიმე კოკი, ეხლა ჩაირთო, ამ წუთას ჩაირთა ესეც. One minute. აბა მოდი, გენაცვალე. ან შემიძლია რაღაცამდე ჯერ გაგიმეორო, მოდი, აი ეგ დაჯექი, ოღონდაც არა. აი იქ იყავი. ჯერ ხო არა ვიღიერა ადამიანს სიკვდილოდ. სანამ ჩემი ძილის წუთები დაიწყ და ცოტა ხანი ამომქრება. მანამდე მოდი. ჯერ ერთი ორი სიტყვით გეტყვით იმას, რომ დილით წაველით. 9:45, ნუ 10 საათზე, 10 ეკლდა სადღაც 5 წუთი რომ ადგილზე ვიყავით. ვაიმე შემირცხვეს ოპოზიციის აქცია იქ რო იყო კარებთან. ჩვენ კიდე არა გვიშავა, ხო დავდექით. და სადღაც ორ წუთში, ან ბარბარეს ვეუბნებოდი, რომ უნდა მივიდე მეთქი და უთხრა ისა ბოლო რომელია. იცი რა ხდებოდა? აი ძაბრში რო ხალხი ჩასვა, აი ესე. ხო და უკან ვის ვიდექით, იცი როგორი ხალხი, აი ასე რა სახლისთვის რო გვინდოდა რაღაცეები და სულ რო წაიღოთ ერთი უკას მაინც რო იყიდდი. ნუ აბა სადა გაიღო, რო გავიხედე უკან ვითომ ჩვენ რო ბოლოები ვიყავით. კარგად აბნელებდნენ იქაც. სადღაც 10-ზე არა, 11-5 წუთზე გაიხსნა. და აი მაშინ დავრწმუნდი რა, რომ ადამიანებს, ჩვენ ქართველებს რო გვშიოდეს. ჩვეულებრივ კანიბალიზმზე ვართ წამსვლელები. იმიტომ რომ ერთ ნაჭერზე დახოცეს ერთმანეთი, შეს რომელი პირველი აიღებდა. არა აქ მნიშვნელობა დიდი პატარა ქალი კაცი, რაც ამბობ? იმხელა ქალები ზედ გადადიოდნენ. აი ესე და ვინც მიდიოდა კიდე ესე უკანათ ერთი ქალი ყვებოდა წინაზე ვიყავი ესე შემთხვევით წინა რიგებში მოვხდიო რა, ანუ სახლისთვის ეს და რო უნდა შევსულიყავიო, ის მეკეთაო მოსახვევიო და რო ჩამჭიდეს აი ესე გამომქაჩეს კინაღამ დამახჩესო და შეშინებული იყო სულ ყველანი შედით გემრიელ მე მერე შემოვალ. ხო და ანუ რომ ცოდნოდა რომ ეგეთი ამბავი იყო, არ წავიდოდი. მაგრამ რადგან წავედი, კაია რომ წავედი და არა მაქვს კიდე ხვალე შანსი არ იყო, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი შანსი არ არის, ხუთშაბათს ონლაინ ტრენინგი მაქვს, აი იქ რო ვიყავი იმისი, შემდეგი ეტაპის. პარასკევი ღა არის, ან ვიყიდდი ან არა, ან შემხვდებოდა ან არა და წავედი. მაინც წავიდოდი დასკვნა აქედან. მოკლედ. მერე ბარბარეს ვუთხარი რა, ერთი მეთქი რაც უნდა გავაკეთოთ ისა რომ შენ, ანუ იქ არსად არ დამეკარგები, ხო? აიღე კალათა, რა კალათა? ხალხო, პარკები არავინ არ მოგვცა, რა კალათა. ოროლი ეჭირათ. მეთქი არ დაიკარგები რა, სადღაცას ვიქნები მეც. მიდი მეთქი და შენთვის, მე ჩემთვის და ანუ შენ რო ჩემებიც შეგხვდება რაღაცა, მოკლედ ავხეყოთ ყველაფერი. შევცვივდით ასე. გეუბნები წვეტა იყო, აი რა ვიცი რა იყო და კალათას რა კალათა ჩანთა ხომ ეკიდა რა და ჯერ ჩანთაზე გადავიკიდე ესე ეს მე ხო ესე მიკიდია და ჩანთაზე გადავიკიდე და ცოტა ხანში დავინახე რომ აი ესე ვათვალიერებდი უფრო მძიმე იყო ეს. მერე გაახარა ღმერთმა ის ქალი რომ უკანა ეტყობა ანუ რო ყიდულობდნენ და მიდიოდნენ ანუ ამ ეს ცარიელა ისინი მიჰქონდათ ისე ვიქრა იქ არისო და ბარბარემ მოარბეინა ერთი დიდი ტაჭკა წითელი აი ეს კალათა. ხახნო რას აკეთებდნენ, გადამყიდველები იყვნენ ძირითადად. დღევანდელი დღე ყოფილა მაგათი, ანუ აი რო ვვაჭრობდი, წავალ იქ ვიყიდი 10 ლარად, მოვალ აქ ვიყიდი 20 ლარად, იმიტომ რომ ბარბარემ გაიგო იქ რიგში რო ვიდექით სალაროში, აა ისეთი კაი მაიკები ეს 10 ლარიანები 20-25-ადაც გავყიდითო. აი ეგენი იყვნენ. და როგორ იყვნენ, იცი? აი წარმოიდგინეთ ამხელა დახლი. ნუ თუ რაც არის საკიდები რა, ხო იცით ეხლა ჩვეულებრივ საკიდებია და ვეშოლკებით კიდეა დაორგანიზებული და ძვირფასად ლამაზად. აი მაგალითად თან ის არის კაბები, რაღაცა სპორტულები და ყველას თავისი ისა აქვს რა, ანუ მაიკები, მაიკების ადგილას. აი ეს რო შეყოფდნენ ხელს, აი რა ვიცი, 20 ვეშოლკა ხო ხვდებოდათ. იმას ასწევდნენ ესე და რახ. არც უყურებდნენ რას ყიდულობდნენ. არც უყურებდნენ. ყველაზე საზეზღარი ჩვევა, აი არ ვიცი რა, ყველაფერში ვართ მაგრები, აი ვგიჟდები ისეთი მაგრები. აი ხო კიდია. ანუ აი იყო რაღაცა დაათვალიერა, ერთი ქალი იყო რა და დაათვალიერა, ნუ ვერ თვალზე ვერ მოიხდინა ეტყობა და ეს იცი როგორ კიდია აი იქ? ესეთი რაღაცები კიდია, ის აი ესეთი შოლკები რო ყველა კიდია ძალიან ლამაზად. რომელიც ისეთია ზედა ჩვეულებრივ ეშოლკე. ანუ ეს ხო მოხსნა, მიათვალიერა, მოათვალიერა, დაეზარა ეხა ისევ ის გაკეთება და ასე შეყო ხელი იმაში, ვეშოლკებში შეყო, აი ხო კიდია, ეხა წარმოიდგინე და ესე, ანუ დამალა რა და ეს ხო ჩამოვარდა, ანუ ეს ტანსაცმელიც ეურჩებოდა და ხო ჩამოვარდა და შეაგდო შიგნით. გეფიცები, აი არ ვიცი, ყველაფერში ვართ მაგრები. კულტურა გინდა, მერე ბიჭო, მერე იქ სალაროში დახოცეს ერთმანეთი, შენ ჩემ წინ, შენ ჩემ უკან. მე სამი მაქვს, შენ ხი გაქვს. ზოგი კუზავანი მანქანით იყო, ზოგი მერე იცი რას შვებოდნენ? ხო ვიდექით რიგში. ჯერ შენ კაი ადამიანი დაიხედე. დაახლოებით 7 სალაროა თუ რაღაცა, ანუ სადაც უნდა გადაიხადო, სამში აწერი ასეთი რაღაცა. 10 ცალზე ნივთი, 10 ცალზე ნაკლები თუ გაქვს, ანუ 10 ცალამდე თუ გაქვს, ამ სამ რიალში უნდა მიხვიდე. და აქეთ ვიყავით, ჩვენი იყო 15 ალბათ, მთლიანობაში, ხო ეგეა დაახლოებით, ნუ კაი, 20 არის. არა, 19-მდე 17. ხო რა, ეგ რა 15, 18 ეგ. ხო და ეხლა გადამოვალით ის ხო დავინახე, იქ ხელასოები წერია, გადმოვდები. ხო და ანუ დიდი დრო მოგვიწია რა. იმიტომ რომ ეს ხალხი იყო იქ, მაღაზიებისთვის რომ იქ, სანამ ეს სათითაოდ ამ რა ქვია ის რაღაცა რო აქვს ხო იცი, მაგნიტივით რაღაცა ის პლასმასისა. სანამ იმას მოხსნია, სანამ ფასები მოკლედ. ოღონდ ჩვენ უკვე ისე გვქონდა, სანამ მივიდოდით, დავახარისხე, ვიცოდი ანუ ფასები ხო ზედა აქ რამდენი უნდა გადამეხადა და მოკლედ გამზადებული მქონდა რომ მერე არ დამეწყო რაღაც ეს. თან ესე ვულაგებდი ანუ იმ პლასმასით რომ პირდაპირ მოწესრიგებულად მოკლედ რა და ხო დავდექი ამ ანუ 10 ცალზე მეტი რომ აქვს მაგათ რიგში არის დაახლოებით 4 ან 5 სალაროა მაგისი და ეს სამი იქ და რას ეშვებოდნენ იცი? დგებოდნენ ჩვენებთან, ანუ ჩვენთან, ვისაც ბევრი გვქონდა 10-ზე მეტი რა და მერე იცი რას ამბობდნენ, აქ რო ბევრი ხალხი იყო. თან სწრაფად გადიოდნენ ეხა სად 5 ცალს რო იყიდი და სად 85 ცალს ოღონდ მართლა. და ეს ეშვებოდნენ. სამი ცალი მაქვს რა, გავატარეთ, გამატანეთ რა და ერთხელ გავუვიდათ ორჯერ და მერე კინაღამ მოკლა იმ ქალმა იქ. მაინც კი ნუ გაიარა ეხა კაცი იყო უზე გადაახტა თორე არ იყო გასატარებელი იქ გარკვევით წერია რომ 10 ცალი იქით. ზუსტად 1:10 ვიდექით სალაროში. სალაროს თან. არა მაგდენი ხანი. რას, როგორ არ ვი, ზუსტად მაგდენი ხანი ვიდექით. იმიტომ რომ ნეტაო 15 რო აკვლიაო ვერ მოვასწრებთო. და 15 რო აკვლიაო ეხლაო, ანუ რომელიც არის პირველსო თუ ორს 15 რა 15 აკლია მე შვილო? კი და პირველს და ნეტა მეთქი ორს რო 15 აკლია იმას მოვასწროთ მეთქი და არა უნდა 15 წუთიანს გავყვებითო და 15 როაკლა იმას რო ეტყვეთ მივასწრით. ნინო გაუღე კატასკარი რა. აქ. აბა დაიქნავრად. ტელეფონში. აა კარი გაუღებთ ტელეფონში კნავ. ხო და ერთ სიტყვით იყო ეგეთი ამბები. ეხლა რაც შეეხება ტყუილად, ნუ ეხლა ისინი ჩქარობდნენ, რომ თვითონ ერთმანეთს არ დაესწროთ გადამყიდველებს, თორე კაი და მე როდესაც მინდა სახლისთვის სიტყვაზე და ისე ჩასაცმელად რა, ხო? არ არსებობს ეხლა 1000 წვილიდან ერთს ვერ არჩევ, შანსი არ არის იმხელა მაღაზია. ძირითადად იყო ყველა 10 ლარიანი, ერთადერთი ჩემი არის, მე მგონი იყო ერთი 15 ის მთლიანი კაბა. მე მგონი სავარაუდოდ ორი კაბა არ მახსოვს, მოხსნილია აქ, მოაჭრა? არა, აი, განახებთ კიდეც ფასებით ყველაფრით ჩვეულებრივ. ეს ხო არა მთია შვილო, მაგრამ შერთებული როა. ცუდად ჩანს რა, ანუ მინდა რომ შუქზე კარგად ჩანდეს. გამოვაძროფ ერთი. ოღონდ გამართლობას შევამოწმებ, ზედა დაგდგათ. აი ესე. ესე უფრო ხო, აი ესე რა. ესე უფრო კარგად ჩანს. მოითაკ. ჩამოვწიო ცოტა. ცოტა ხანი გაქაჩავ ტელეფონი. იმიტომ რომ ესე კარგად ჩანს. ქედზე მაქვს. ეს არის ბარბარესი და ეს აღირდა 10 ლარი. ძალიან საყვარელი, ნახირასაყვარელი წვრილი პრინტით არის ყვავილები და ეს არის იუბკა. შებრტყლილი. ძალიან კარგად აქვს ტანზე, აი ძალიან. ეს დასარეგულირებელია ბარკალზე. ეს კიდე გადასხვა კულანჭი. მოკლედ ძალიან ლამაზი არის. თეთრმა იგაზე გეცვა, ხო? მოკლედ. თან არა ჰქონდა ტაძარში რო წავი, არა, ტაძარში ამას ვერ ჩაიცვი, შულო, კისრამდეა შაბტყლილი. შაბტყლილი. ამოვკემს ამ. არა, არა, მოკლედ, კარგად აქვს, მოქოძი აქვს, არ არის პრობლემა, ხუმრობ. სანამ იმედს ვერ გადაეკეტება. როგორც ჩემ უკრაზე. ხო, სანამ იმეს გადაეკეტება, ხო. ეს ჩემია? ეს აღიდა 10 ლარი. მოდი ეს უნდა დავყრი დაბლა, რო ის არის, მაინც უნდა დავრეცხო და ეხლა თან დაბლას იზუფთავიან ნამდვილად. დავაკვდი გუშინ. რაღაცა ძალიან გრძელი აქვს, ამას მოვხსნი, რომ თავი არ მოვირკლა. მე მგონი ამას ვაფშე არ უნდა. არა, უნდა კი. უნდა? ანუ იუბკა არის წვრილი ყვავილებით. ახალი, ესეც 10 ლარი ღირდა და ეს ორივეზეა შეხსნილი თუ ერთზე? ეს ჩემია და ერთზეა შეხსნილი, ოღონდ დაბლა. მე ხო პატიოსანი ქალი ვარ და ცოტა. აბა მე რა ვარ? და ძალიან საყვარელი, აი ნახე, არ ვიცი რამდენად ჩანს, აი აქ არის ჩაღილულია ისეთი. ბურთულა ღილები აქვს, ესე სიგრძეზეა ჩაღილული. აბა დაინახე. პატი იუბკა უნდა მეყიდა. მე მიხარ ხო, აი ესე ნინო, აი წყალი მომეც შვილო. ვიზუალურობას მოუყურებთ, გეხვეწები. ეხლავე მოვწესრიგდებ, მოიცა? ის ვინ გეჩხერება მაგაზე შორენად? არა მცხელა შორენა თბილითა ვარ შვილო. სანამ გამიშრება ესე იყო, მერე აი ესე მოივა. ვინ გეჩხუბება მაგაზე თმა არ გაიშველა. შორე. ეს უნდოდა ბარბარეს ვისთვის გოგო? ნუ ზოგადად სახმარათაც და წყალში რა ქვია, შვილო, აუზი. მე მთელი 10 ლარი მიმიცია იმ ერთი მტკაველი ნაჭრისთვის. ძალიან ხარისხიანია, ოღონდ მართლა. ერთადერთი, არ ვიცი აქამდე არ დავკვირვებდი, იმიტომ რომ ბიჭების სექციაში არასოდეს არ გადავსულ, რომ ჯინსები ხალხო 25 ლარად. და აი ისეთი შარვლები მე ბაზრობაზე ჯინსში მივეცი სადღაც 65 ლარი და ნაჭრის აი ჩაჩი შარვალივით რო რაღაცა სამხედრო სტილში მივეცი 80 ლარი. 25 ლარი იყო. მე მანდ აღარ წავალ ბაზრობაზე. უბრალოდ დღეს რაღაცა ბიჭების სექციას არ ეცნენ. გოგოები გაქონდათ. ეს ვიყიდე იუბკა 10 ლარად. მთელი 10 ლარი მაქვს მიცემული ემი ზომაა. გრძელი იუბკა. არც ჩახსნილი, არც მიხსნილი, პატიოსანი იუბკა არის, არაფერი ამას არ სჭირს. ვაიმე რო ჩავიცვი, ისეთი კარგი იყო, ისეთი რო რა იყოს. 10 ლარი. მერე დავთვალოთ ჩემი რამდენია. ხო, ამ ყველაფერში გადავიხადე 220 ლარი და 50 თეთრი პარკისა იყო. დედაჩემს რო ვაჩუქო, მარინია წერი. ეს ჩემია? აუ, ეს იუბკა რა ლამაზად მაქვს, დამაკლდა. 1-2 კილოთი პატარა რო იყო, უფრო დამაკლდებოდა. მე ის კაბა მოვიტანე შენთვის, რო იკრავდი, მაგრამ შენ არ მოგეწონა. ვერ ჯერ რო შემო ეს არა, შვილო, მოიცა მაგასაც ვიტყვი ვიღაცა. სალომ ჩარიცხა ფული. წეს ცოტა მეჯერ უნდა შევაიკრო, მაგრამ ძალიან ლამაზი, აი ეს ყვითელი პრინტით არის და ცოტა ეს არის. ამას ამოვკერავ ეხლა, ძალიან ნუ დააკლდებით ეხლა. ცოტათი ამოვკერავ. არა, ძალიან ლამაზად აქვს. ეხლავე გეტყვით სადამდეც არის. ჩემი აზრით პატიოსანი ქალი მაგას არ ჩაიცვა. ძალიან ლამაზი არის. ერთი დღე არა არა ერთი დღე. ერთი კვირა. ხო და რაღაცებს ხო ყიდულობდით რა და ეხლა ისეთი ანუ კუპალნიკი არ უყვარს და რა ვიცი. და შორტს და მაიკას ვიყიდიო და ეს ცისფერი აქვს. არ უყვარს რა, ეხლა რა ვქნე, ხარ უყვარს ძალიან ხო გავაშიშვლებ, რა, არც მე არ მიყვარდა და არ ამსიამოვნებ. ეს აქვს სავარაუდოდ შორტს რო ჩაიცმევს ოდნავ ზემოთ რა და მამა შენ რო გეტყვი, შვილო, ჩაიცვი მეტი უთხარი ან სველი ან გარეცხა რაღაც. მთავარი აქედან გავიდეთ. მე იცი რა გამახსენდა, იცი რა გააკეთე? ერთ-ერთი ჩემი ის არის მეგობარი, ეხლა მიყურებს რა და თავის თავს ამოიცნობს, სახელი დაგვარს. დავასახელებ იყიდა კაბაა, მოგიყვები. არ ვიცი ეხლა კაცს სახელი დაგვარს არ ვამბობ და ეხლა არ მომწერო აქ ჩემზე რათა თქვიო. იყიდა კაბა რა და ძალიან კაი კაბა. არაფერი ამოღებული რაღაცა, ნუ მოიცე როგორ თქვა? წინ იყო მეტად ამოღებულიო თუ რაღაცაო და აბა ქმარი მივიდა სახლში, აბა რა იყიდეო და ჩაუწვიე უყუყვა. უყუყვა ჩაუწვიე და აქამდე არის. აქამდე და ერთმა გაშლილი უკან ვერ დაინახა რა ეს, ანუ წესით წინა და ავცვეო და რო წავიდა, აბა ატრიალე და წავიდა ამან. არა, მამას არასდროს არ უთქვი ეგეთი ის. არა, მართლა მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა, აი არასოდეს არ უთქვია. აი ან ჩემს ტანსაც რა უნდა მithოს? ქალი ქალი ნასკით გავდივარ და იმით რა ქვია, ჟაკეტით იმაზე ქობულეთში. ეს ჩემია და ძალიან მომეწონა, ამაში მივეცი 15 ლარი. უკან ესეა. წინ საკუთრედი გული აქვს და არ არის გრძელი მკლავი. აქამდეა რა და ამას აიწერავ. ესეთი მაიკა მქონდა და მერე მე ეს მოვხსენი, რეზინა მოვაძრე რა გავჭერი, იმიტომ რომ მტკენდა და თუ რაღაცა ამის გაჭერას ცარფი არ უდგა წინ. ძალიან ლამაზია ტანზე. მე ხო შყლართი ვარ და ძალიან ლამაზია. გრილი და ამას ქამარი ქონდა თუ არ ქონდა? ოკეი, ქამარი. უი, არ ქონია. რეზინა აქვს. და ამაში მივეცი მე მგონი 15 ლარი თუ სწორად მახსოვს. კი. ეს არის გრძელი მსგავსი ტიპის იუბკა მუქ ფერში, არ ვიცი რატო მინდოდა ეს ფერი, ზოგადად არ მიყვარს ყავისფერი, მაგრამ ნუ მთლად ესე არა რა. მაგრამ რა ვიცი, პირველი ეს იყო და ავიღე და ჩავიცვი. უბრალო დოლჩე და სად იყო დოლჩე და გაბანა, ჟენია და მანანას რო ეცვაო, ხო იცით ეგა? ხალათები, იმისი. აი ესეთი ჭრაჭურო ხალათები, რა ქვია იმას? ბამბაზიის ხალათები, ა? ბამბაზი არ არის ეს, მაგრამ მსგავსი პრინტით არის. გრძელია, ნუ მთლად, ნუ კოჭამდეც დაახლოებით რა და გრილი. რა კოჭამდე. მე მომეწონა. არა, პატიოსანი არ არის შეხსნილი. ეს არის მთელი 10 ლარი. სხვა რაღა დაგიმაროთ და იმ დიდ ნაჭრეებში არ დამენანა ფულის მიცემა. რამეებში დამენანა. იმიტომ რომ ეს ერთი ტკაველი ღირდა 10 ლარი. ეს არის შორტი. ბარბე ეს 10 ყიდე. ჩემ ეს თავზე არ ვერ ჩავიცვი მაგას. როგორ ჩავ? მთელი 10 ლარი გვაქვს მიცემული. ხო, ეს მაიკებს ხო და ესა, ანუ რამდენიმე კაბის მერე ვიფიქრე, რომ ვსო, კაბად მორჩა, ანუ კაბა კი მიყვარს, მაგრამ რაღაცნაირად მე პრაქტიკულება უფრო რაღაცა იუბკები და თან არასოდეს არ მახსოვს ბოლოს როდის მქონდა გრძელი იუბკა, ძირითადად ვხმარობ მუხლზე. ხო და აი მინდოდა რა და ავდექი და ბაბოს თქმისა არ იყოს, ამის ოხრობაც იყოს, წავალ და ვიყიდე. ხო და აი ვიყიდე ესეთი გრძელი იუბკა, ვაიმე ესე ორგან არის ვაიმე ორგან არის არა პატიოსანი. ხო და სხვათა შორის ეს ბარბარე მითხრა, ისე კარგად გააქო და ვიყიდე. მე გითხრა ერთი ჩაუკერე თქო. ხო და სანამ ჩავიცვი თვის ამოვკეროთ ბარბარე. გოგო, ერთი მაღლა ერთი დაბლა თუ თვალები მაქვს ალაგ-ალაგ. არა გოგო. თვალები მე მეგონი თვალებზე ამიცდა. აი რიყავაც გამიცივდა. ხო და ვიყიდე იუბკები და მეთქი რამე ჭრად ჭრელა-ჭრულა იუბკებია და რაღაც ესეთია. აღარ ვიყიდე ძალიან ფერადი ზედები, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან გავრჟიკდებოდი და მინდოდა სადა ფერისები რა, რაღაცა ისეთი. თან ერთმანეთს შევუხამებდი და თან გამოვიცვლიდი. ერთ-ერთია მთელი 10 ლარიანი, ეს 10 ლარიანი იყო. აი ესეთი. არ ჩავიცვი სინამდვილე, რო გითხრა, ეს ყველაფერი რო გავისინჯეთ, მერე რო გამოველი, მერე ვიყიდე და რა ვიცი, მე მგონი რომ კაია, ხო? ბარბარე მითხრა კაიაო რო დავანახე. თან ისეა გაუთუებული რომ აღარ უნდა. როგორ არ უნდა? აი ეს ყველაფერი უნდა გავრეცხო ეხლა. ეხლა არა, დღეს არა გატყუებთ. არც ვხვალე, ალბათ ორშაბათს. ხო? ხო, ის დავტესტე, ლიანას ნაჩუქარი უთო და ცხვირსახოცი ვცადე გამეუთოებინა და არა უშავ რა გაუთოო და რა ვიცი. დავტესტავ კიდე იქამდე. ანუ ეს მომეწონა რა, ეს ყველაფერი სარკისთან ეხლა სახლში არ გამისინჯია, იმიტომ რომ კუხნა გარბოდა და მეთქი ჯერ იმას მივხედავ. არ ვიცი ერთმა სულიერმა მემაროჟნესავით სულ თეთრები იყიდა. ჩვენთან აქ მემაროჟნე გოგა დადიოდა ხოლმე. ემახსოვრება ვინც ისე მიყურებს. ჩემი დროის ხალხი მემაროჟნე გოგა და სულ თეთრები, თეთრი და თეთრი ხალათი ეცვა ხოლმე და იცი როგორ ერთი და ჰქონდა ნაყინის მაღაზიებში კი არ იყო. ძველებული დიდფორბლებიანი ბავშვის კალიასკები რო ხო იცი იმაზე ჰქონდა ეს ნაყინის ყუთი დამაგრებული და მაროჟნი, მაროჟნი! აბა შავი არ იყიდო, მეჩხუბები და. შავი ვერ ავნახე თან თუ ხო ვიყი. არა, შავი პატარა მოვიდა. არა, თეთრები, მე ხო იცით რომ თეთრები მიყვარს. უბრალოდ დაბლა რა ეცა, ძაღლი ეცა? ამოკერი ან მოაჭერი. რა, შვილო. და იქ ვერ დაინახე რო ჩავიცხვი. ვერ და მამიკუ და რა მიყიდი, ლიფხავი, თეთრი ლიფხავი ვიყიდი, არხეული ლიფხავი მიყიდი. ეს ან ხო ესეც არ გამისინჯია ხო ჩემიო შვილო? ერანაირი მკლავები აქვს. ან ხო. კარგი მკლავები აქვს გადაკეცილი, ესეთი. იქ ჯერ თეთრს ვიღებდი რომ მოდიოდი, წითელი იყო ხოლმე ფერები ეცვლებოდა გზა. ხო, მოვიდა თეთრი მაიკა მოვიტანეო და ხელში ვხედავ რომ მოაქვს თეთრი, ანუ თეთრი მაიკა და ეს გრადაციით რო გადადის შაბიანის ფერზე გადადიოდა ესე და არ ამიღია მეო პირ მომტეხა მე. ესე მე თეთრი ავიღეო. არ ვიცი ეს ქალი ვინ არის. მაგრამ თეთრი რო იყო მომეწონა და ძალიან სულ თეთრიც არ მინდოდა, მინდოდა რაღაცა ვიზუალურად რამე ჰქონოდა. აი თეთრი არ გიყვარ, არ მოგწონს თეთრი რა არ მიყვარს, გიждები თეთრზე. და ეს იუბკაში ოდნავ რო ჩაიტანო და ცოტა ამოწეულ, ძალიან ლამაზად იქნება, არ გამისინჯია ოღონდ. ამას ისე გეუბნები. ეს ბარბარემ ამირჩია, შავი, სხვათა შორის ძალიან, ძალიან თხელი, 2XL-ია წერია ხალხნო და რა 2XL? არა ვარ გეფცი მაგ. და ესეთი მიკი მაუსი ახატი. მინი მაუსი ახატი. და თითქმის უმერო აგირჩიე. ესეც ძალიან კარგი იქნება რომელიმე გრძელ იუბკაზე. ესე, ეს შენია თუ ჩემი? ხო, ესეც ბარბარეს არჩეული არის რაღაც თუ მე ავიღე ბარბარე. ჰა? არა, ეს მე ავიღე და ბარბარე მეუბნეოდა რომ ისაო, სადა ეგ ადგილი გამოვიარე და ეგ სად იპოვეო? იცი როგორ არჩევდა? ხო, არა, ბევრი შევკე. აი ხელი რო დაადო და გაიარო უბრალოდ აარჩია. და რომ მიდიოდა მერე მე მივდებდი ესე. და გამოვიღე და ეგ სად ანახე? მე გამოვიარე მან და არ იყო. ნახე, ანუ ხელი რო უფათურებ. ეს ცოტა განიერი სტილისაა, მაგრამ ძალიან ლამაზია და ძალიან, ძალიან საყვარლობა. ერთი ეგ არის მე მგონი ფართო კით უნდა ვიარო, რომ არ მოვიდუდღნო ეს ყველაფერი. ეგეც 10 ლარი ღირდა. ყველა 10 ლარი ღირს ამის მერე რასაც ამოვიღებ, იმიტომ რომ ეგ ორი იყო თუ სამი 15-იანი მარტო. 10 ლარი. ეს არის ბარბარეს გრძელი იუბკა, ძალიან მგონი ძალიან საყვარლად აქვს ტანზე, სულ გრძელი იუბკა არის. და ძალიან რაღაცნაირი ფერია. ესეც შორტი ბარბარესი. ნინო, აი მაგ მუსიკას ნუ რთავ. წამიერად შეიძლება დააფიქსიროს YouTube-მა. ეს ცოტა კლასიკურ სტილში და კაი სტილის ეს არის ნაკეცით. შორტი არ ვიცი ამ ოი, შავი ზედა უნდა აგვეღო მგონი ამ შორტზე. ეს მეკუთვნებოდა. და ეგ არის, ეს არ გეცვა და ისა? აი ეგ ტანზე გქონდა ძალიან მაგრა. ხო, ეხლა თუ არ აიღე, უნდა ამეღოს არ შემიჯდე ეს რო იყიდიან და ვაიმე იქ იაფი ღირდა, იქ ძვირი ღირდა, აქ რატო არ ვიყიდე? იყიდე, წამოდი, რაღა ნერვებს იშლი. ხო, მოიტანა შორტები, ჯინსის შორტები მოიტანა, ხო უთხარი, წადი მეთქი, შენ ცალკე ივაჭრე, მე ცალკე და მოდის, დაიღლიავებული და ავწიე და ქამარი მარტო. ანუ აქ არა, აი ეგ მე არ მაკვირდებოდა. არ მაკვირდებოდა. ანუ ეს არ ქონდა. მესმე აი ესე ქონდა, აი ჯიბეც კი ჩანდა, აი რო ამომტყდილი რო რა არის, შვილო მე ვუთხარი. მესმე გვერდიდან ესე ხო ეკიდა და მე ფერს რო დავინახავდი, ფერებით აარჩია და მომიტანა და მე გადავარჩიე. სტილს არ ვაკვირდებოდი. ეს კარგად ქონდა, ეს ხო კარგად ქონდა. ეს ის არის ცოტა განივრად რო ქონდა? მგონი ხო. ხო, ეს კაია, იქამდე ბევრს ვაჭმევ და გავასუქებ ცოტა ისე. გაგიკვირდებათ და თეთრი შორტი კიდე. ეს ორი რა თქმა უნდა, რამ გაგაგიჟა ხელა? კიდე თეთრი შორტი. მოდი ეს მოვხატოთ გინდა? აკრილის წითელი მაქვს, მწვანე მაქვს, ცისფერი მაქვს. აი ჯინს უკვე რა რამე? ან ჯიბეზე. ხო? ოღონდ ეს ეხლა რო შევპირდე, რა ვიცი, ეგე საროჩკები, მოდი საროჩკები უნდა გავაჩერო. დღეს არის 3, 3 ხო? თუ 4, აბა ნინო. 4. ნახე. არა არა ხუთი, შვიდია, მე მგონი შვილო, ჩაიცვი თურქეთში გვაქვს სასაცილელები, სამია. ნახე, სამია? სამია. იმიტომ რომ რაც უფრო ახლოვდება 20 რიცხვი, მოდის და უარს ვერ ვამბობ. ამიტომ რადგან მე ოფიციალურად ვთქვი, რომ ამ თვის პოსტიც დავწერე, ამ თვის პირველი კვირა დავხატავ, მეთქი 7-დან არანაირ შეკვეთას აღარ ავიღებ. იმიტომ რომ ფიზიკურად ალბათ იქიდან წამოსვლისას მოვსულიერდები. ძალიან ძნელია. რო არ მივდიოდე კიდე ხო, გავიჭირვებდი კი არა და მარა უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ ეს არის სეზონურად, მაგრამ რო დაემთხვა ვერა რა, ვერ მოვასწრებ ვერც დაბინავებას, ჩაბარგებას და იმიტომ რომ ის თავისუფალი დრო, როგორც ეხლა აი ვიდეოს ვწერ და უნდა წავიდე და მართლა 1 საათი უნდა დავიძინო, რომ ამაღამ უნდა ისე ისე ვქნა, ვერ გავაკეთებ. კაი შორტია, გასარეცხი ამას გავრეცხავთ ეხლა. ძალიან საყვარელი მაიკა. ოღონდ ჯანი დამადნა მაშინ 10 ლარი მივეცხა, ხო ერთი მტკავერი. მე მომეწონა. ხუთი. ძალიან კაი მაიკა. და ესეც ჩემი, ესეც ბარბარემ ამირჩია სხვათა შორის, თხელი მაიკა არის. 10 ლარიან. ესენი არაფერი არ გამისინჯია იქ, იმიტომ რომ როდეს გავისინჯეთ, აბა იქ გასინჯვაზე იყო რიგი თუ იყო რა. თან ის იყო 10 ნივთზე მეც არ გატანინებდნენ, ანუ გარეთ ველოდებოდი, გამოიწვენ, მერე რაც დარჩა ის შევუტანე და მოკლედ ეს არ გამისინჯია, ფართე სტილის არის. ესეთი ლამაზი პრინტით. მე მგონი კაი იქნება. ეხლა სანამ ვიდეო გაკეთდება ცოტა ნახავ, ეს ჩემია თუ შენი ბარბარე? ჩემია. აა ეს შენი არის თეთრი უბრალო სადა თეთრი მაიკა ის აქვს. არ არის თეთრი. გასარეცხია. კრემისფერი. ხო აი არც სპილოსძვლის ფერი და თეთრს შორის არის. მათ კრემისფერი არის. მორჩა ხახნო ესაა სულ. 220 და 50 თეთრი. მე ისე როგორ გამოიარა? ეს მართლა კაი იმანით არის. ესე იგი, მთელი ქალაქი შოპ მარინას პარკებით დავრუბოდით. წეღან. რო გამოველთ თან ხელს ვაფარებდი. ყველანი მაგით გავდიოდით. ამას წავიღებ სამსახურში. მე იქ პარკში მილაგია სამსახურის ტანსაცმელი, აი მაგალითად რო ერთი დაგისველდეს მეორე ჩაიცვა და არ ეტევა რა. ღია პარკია რა და მირჩენია მაშინ ჩავდო, გადავკეთო და აი ესე დავდო. ხო და მეორედ რო ვიყიდი დედაჩემს ვაჩუქებ. ერთი. არა, იმხელა რომ დედაჩემის ტანსაცმელს ჩაეტევა. ერთი სიტყვით, ეგეთი ამბები. საყიდელი ძალიან ისეთი რაღაცა დაგვრჩა, ჩუსტები და ეგეთი რაღაცეები და იმ კვირის რომელიმე დღეს გავვარდები. სავარაუდოდ ვიყიდი ზომებს, არ არა და ნუპაგაძის მგელივით გაყვან თითები ფეხები შიგ არა უყურავს. სათითაოდ ვეღარ ვატარებ ნამდვილად. ნუპაგაძის მგელი. არ გვიზომავდა ხოლმე. იმით. ეგ უნდა წავიყო. შენი ზომა ხო იცი 36, 37? ჩემი 31, 38. შენ კაცია. ვიცი. ნუ შენ სხვათა შორის იქით არის ახალი ჩუსტები. ის კუდმრის იმით რაღაც იყო. არა, კარგად, ეგენი დიდები მქონდა, ხო, და იმიტომ შევინახეთ. ესე, რა ვიცი, მართლა კაი პროდუქციაა. უბრალოდ თან ვჩქარობდით, რომ წარმოიდგინე 10-ზე რო ვიყავით იქ და 10-ზე კაი ის 5 წუთი აქ იქ გაიხსნა 10-ზე. 11, 12, პირველი და 2-ის ეკლდა 3 საათ ნახევარი ვიყავით ოფიციალურად იქ. აი ისე გავიდა დრო, მართლა ვერ გავიგეთ. და ვჩქარობდი, იმიტომ რომ ცეკვაზე უნდა მოსულიყო ბარბარე და ხვალე აპარნობა. მოდი ხარ? სავარაუდოდ რა გავარკვიოთ. სავარაუდოდ რა აბა, მარას ვიზამ. სოფელში დღესასწაულია აღდგომიდან მეორე კვირას. ხო ჯერ იმას დავამთავრებ. მოკლედ ჩქარობდა, რომ ცეკვის ფორმები უნდა წამოეღო სახლში და როგორ ტყვე მოვასწარით. გზიდანვე ჩაავიდა ბარბარე კლუბთან. ხვალე აპარნობა არის. აპარნობა არის ჩვენ სოფელში ყოველ აპარანი ქვია წმინდა გიორგის ტაძარს, სადაც იმ ტერიტორიაზე დგას, სადაც მარტყოფის ბრძოლა გაიმართა. ხო და აღდგომიდან მეორე კვირას ამ ტაძრის დღესასწაულია და. იმართება ცეკვები, ესეთი მსვლელობები, ჭიდაობა, იქ ცხვარზე და ოციანზე ჭიდაობა, მკლავჭიდი, იყიდება ბევრი აქსესუარები, სანთლები ზემო ტაძართან. აი ყველაფერი რაღაც, ანუ რაღაცნაირი ის არის რა და სხვათა შორის მე რო პატარა ვიყავი ხოლმე და აი რო დავდიოდი ბარბარეს ასაკის და ან უფრო პატარა და ხშირად კი არა სულ მივდიოდით ხოლმე. ან მე აღვექვავდი რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო ან რაღაცა რა. იმიტომ რომ მთელი მარტო მარტყოფი არა, ნორიო, ლილო, ახალსოფელი, საცხენე, სააკაძე, მოკლედ ყველას დღესასწაულია, მარტო აი მარტყოფელები არ იკრიბებიან. ხო და სავარაუდოდ, ჰა? თან იცი რა სიტუაცია? ეგ ადრე ერთ-ერთი დღე იყო, სადაც სხვადასხვა სოფლის მოსახლეობის ახალგაზრდები ხვდებოდნენ ერთმანეთს და უყვარდებოდათ. მე მაგაზე ბევრი ისტორიები მაქვს მოსმენილი, მაგალითად მარტყოფელს და რაღაცა ნორიოს აცხენი რაღაცა ესე იქ ხო უცხო თვალით რაღაც შეხედა, მე მოეწონებოდათ და ასე შემდეგ უყვარდებოდათ და კაი ისტორიები მაქვს მოსმენილი მაგისი. ვიღაც ჩოხი, პატარა ჩოხიან ბიჭს რო დასდევდა აპარანში. ვინა შვილო, შენ დასდევდი? ნინო, ხო. აა ხო, გამახსენდა, კი ნინო, ერთ-ერთი ნინოა. ჩოხა ეცო ბიჭსა და ეს დასდევდა. მე გაიქცა. ხო და ერთი სიტყვით 99% წავალ და თუ წავალ იცით რომ ვიდეოთი მოვალ. ასე რომ დილითვე თუ არ შეგეხმიანეთ, იცოდეთ რომ ან დამეძინა ან იქა ვარ. წაველი ეხლა. გამოფხიზლდი ხარ, რა უნდა დამეძინოს? არა უნდა და ცოტა ხანი აუცილებელია. იმიტომ კი არა რომ აი მართლა უცი აი ეს მაქვს ეს ხო, გაგემშვიდობებით ეხლა მომავალ ვიდეომდე. ეხლა ბარბარეს მივცემ თავისებს, ჩაიცვას კარგად სარკეში მოინახულოს თუ უნდა, თუ არ გეზარება. და შენ ნაწნავი დამიწანე. ნაწნავების დაწვნას რა უნდა შვილო? მოდი შენი დავწვნავ. 3-ია შენი. 4 5 6, ამას თუ ვერ მოირგებ მე მომეცი აბა. ისე ხო, მე ხო მაქვს ესე თეთრი მაიკა. 7, ანუ ჯერ ჩაიცვი, შეიძლება აი ფართე როა, აი უფრო მაგრად მოიხდინო. მორჩა? არა, მე ვიძახი თეთრი მაიკა ხო მაქვს. 7 იყო შენი? 15-დან. აბა სულ ჩემია შვილო. 1 2 ესეც ხო ბარბარე. 3, აი 8. 4 15-ში ვარ. 5 6 7 8, აჰა. შენი მეცხრე. 9 10 11 ჩემი, 10 შენი. 100 ლარია გვალი. მოუყაზე. აჰა, ეს ის და 21. აბა, აა, ის 15 ლარიანები იყო და იმიტომ. ჩაიცვი ჯერ და მერე მე ჩავიცვ. წადი. ეხა მე ჩემთვის წავალ სარკეში, ეს თავისთვის ჩავიცმებ, მოვირგებთ და ა.7. შენ რა თვალსები მოხსნა? არ გაგლიჯო, მაგ ეგ მოვაჭრათ მერე. ახალი დღე. წავედი. არ ვიცი, გინდა გიჟი დამიძახით, გინდა ის რაღაცნაირი სუნი აქვს სასიამოვნო. ის არა. ეხლა თქვენ რაც გეგონათ მეორადი სუნი, ეგ არა. აუ, მართლა კაი სუნი აქვს. გემრიელი სუნი აქვს. ჭამე. მართლა კაი სუნი აქვს, აი სასიამოვნო, სუფთა სუნი აქვს. სუფთა არის, აღარ გავრიცხო ბარბარე. გავაუთო. არა, გარეთ. კარგად, კარგად, თორე ძალიან გამიგრძელდება. ძალიან, ძალიან, ძალიან და დასაძინებლად დრო აღარ ამრჩება. კარგად.